ის ჯანმრთელი დაიბადა, მაგრამ ბავშვის მიერ ნასროლმა ერთმა ქვამ ლიკას ცხოვრება სამუდამოდ დაუნგრია. ახლა ის 19 წლისაა. ის მხოლოდ 3 სიტყვას ამბობს: დედა, დიახ და არა. მას ეპილეფსიური შეტევები აქვს. თითოეული შეტევა ტვინისთვის დარტყმაა. თითოეული შეტევა დედისთვის შიშია, რომ მისი ქალიშვილი ერთ დღეს თვალებს ვეღარ გაახელს. 4 და 1 დაღლილი დედა პატარა ნაქირავებს სახლში ცხოვრობს. ისინი თვეში 800 ლარით ირჩენენ თავს. ზოგჯერ დედას არჩევანის გაკეთება უწევს, იყიდოს პური თუ წამლები ლიკასთვის. უკვე აცივდა. მათ საჭმელი შირდებათ, შეშა, გამათბობელი. და რაც მთავარია, ლიკას და მის პატარა დაიკოს გამოკვლევები სჭირდებათ. ეს ოჯახი ძალიან დიდი ხანია მარტო იბრძვის. გთხოვთ, ნუ დავტოვებთ მათ მარტო, დავეხმაროთ. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.